Რასყვება მიხეილ კობახიძე თავის მასსავე გადაღებულ ფილმში, როგორ ებრძოდა ქართული ბეჭდური მედია ქალის კორსეტებს და რატომ უშლიდნენ აპლოდისმენტებს სპექტაკლებში მე-20 საუკუნის დასაწყისში. დღეს ჩვენი გუნდი პირველამდე წარმოგიდგენთ. რამდენიმე დღეში საქართველოს ნაკრები მსოფლიო საავტომობილო თამაშებზე პირველად წარსდგება. ვინ დაიცავს ქვეყნის ღირსებას და რა დისციპლინებში მოუწევთ ქართულ ავტომრბოლელებს 20 საუკეთესო ნაკრებთან დაპირისპირება. პირველამდე ქართველი ავტომრბოლელების განწყობა იტალიურ ავტოდრომზე ასპარეზობის წინ. ბუნებრივი გაზის გაყვანილობის შემოწმება სავალდებულო ხდება. რა ცვლილებები შედის კანონში და აგვარიდებს თუ არა უბედურ შემთხვევებს ახალი რეგულაციები. ვინ გადაიხდის გაზგაყვანილობის შემოწმებისთვის თანხას და ვის რამდენად უღირს სიცოცხლე უსტარული მოწყობილობების გარემოცვაში. ნახეთ პირველამდე. ქალები რეგიონის განვითარებისთვის. როგორ იქცა რეალობად ადგილობრივების დასაქმების იდეა და რას აკეთებს ქალების ორგანიზაცია იმისათვის, რომ სოფელი ფშაველი ტურისტული ადგილების ნუსხაში მოხვდეს. თემის ლიდერი ქალი და მისი გეგმები. ნახეთ გადაცემაში პირველამდე. და რა თემას ხსნის სადისკუსიო დღეს ჩვენი გადაცემის Facebook გვერდზე ბაჩი ვალიშვილი. მოგესალმები ბაჩი. მოგესალმები ნინო, მოგესალმებით ყველას მეგობრებო. ბუნებრივი აირის გაყვანილობის შემოწმება უკვე სავალდებულო ხდება და ამ თემას ჩვენ დეტალებში მივმოვიხილავთ მოგვიანებით გადაცემაში, ასე რომ დარჩით ჩვენთან და თქვენს გაგვიზიარეთ თქვენი აზრი Facebook-ზე არსებული პოსტის მეშვეობით. დაგვიკომენტარეთ ამ პოსტზე ჩვენს გვერდზე პირველამდე ნინო არაზაშვილთან ერთად. და ასევე თუ გნებავთ გვიპასუხეთ კითხვაზე, რამდენ ხანში ერთხელ ამოწმებთ ბუნებრივი აირის გაყვანილობას თქვენს სახლში. იაქტიურეთ და მე მოგვიანებით შემოგიერთდებით საინტერესო ამბებით და ტრადიციულად რა მოხდა? ტრადიციულად ორშაბათის სისულელი. კარგი. აჭარულ სატფიალო ცეკვა განდაგანას და მის ქართულ საწყისებს არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი მიენიჭა. ინიციატივა აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ეკუთვნის. ენერგიულობითა და ტემპერამენტით გამორჩეული ცეკვის ისტორია აჭარის ტრადიციულ ყოფა-ცხოვრებას უკავშირდება. განდაგანას არსი ერთგვარი შეჯიბრის მომენტია, სადაც სოლისტები ერთმანეთს ილეთებით ეპაიქრებიან. განდაგანას ცეკვა ქალების განსაკუთრებულად ჰაეროვანი მოძრაობით გამოირჩევა. მიხეილ თოვანიშვილის სახელობის ხელოვნების საერთაშორისო ფესტივალი საჩუქარი გრძელდება. ამჯერად რუსთაველის თეატრში შეკრებილმა მაყურებელმა ფრანგული თანამედროვე ცეკვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წარმომადგენლის მაგი მარენის ქორეოგრაფიული დადგმა მეიბი იხილა. წარმოდგენა, რომელიც თანამედროვე ფრანგული ცეკვის განვითარების ისტორიაში საკულტო ნაწარმოებად მიიჩნევა, ირლანდიელ მწერალს სემუელ ბეკეტს ეძღვნება და ფრანც შუბერტისა და გევინ ბრაიერსის მუსიკალურ ნაწარმოებებზეა აგებული. ფესტივალი საჩუქარი 19 ნოემბრის ჩათვლით გრძელდება. საჩუქრის ფარგლებში გაიმართება ცნობილი უკრაინელი რეჟისორის ანდრი ჟოლდაკის დადგმის მეფე ლირის მსოფლიო პრემიერაც. ეს წარმოდგენა საერთაშორისო ნათამაშები 452-ჯერ, სულ ალბათ ნათამაშები 1000-ზე მეტჯერ, მაგრამ ეს არის პირველი ქართული წარმატება, რომ ჩვენ ჩავდექით იმ ევროპული კულტურის და მემკვიდრეობის გამგრძელებლებად, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით ერისთვის, რომელიც ცდილობს გახდეს ევროკავშირის ნაწილად. ძალიან კარგად დაიწყო ფესტივალი, მიუხედავად იმისა, რომ არ არის 100 დასი ჩამოსული და არის 7 იქნება. ლევანდელი პროგრამა არის აი ესეთი ექსტრა კლასის დასებით წარმოდგენილი. გუშინ საქართველოს კინოაკადემიაში შეკრებილ მაყურებელს საშუალება მიეცა მიხეილ კობახიძის შესახებ გადაღებული დოკუმენტური ფილმი. დაკარგული 8 ნახევარი ენახა. ფილმის ჩვენება რეჟისორის გარდაცვალებას მიეძღვნა. დაკარგული 8 ნახევარი ვაშა ოთხმეზურისა და ვახო ვარაზის ავტორობით შექმნილი ფილმია და ის მიხეილ კობახიძის მიერ 60-იან წლებში გადაღებულ 6 კინონოველაზე მოგვითხრობს. მათ შორისაა მისი სადიპლომო ნამუშევარი ქოლგაც. კინოსურათი ერთგვარი მონოლოგი გახლავთ, რომელშიც რეჟისორი საკუთარ შემოქმედების შესახებ გვიყვება. ამ დოკუმენტური ფილმის პრემიერა ჩვენთან 23 მარტს რეჟისორის 80 წლის იუბილეისად მიმიძღვნილ საღამოზე გაიმართა. დაკარგული 8 ნახევარი მიხეილ კობახიძის საიუბილეო საღამოზე მის ნამუშევრებთან ერთად ივნისში პარიზშიც უჩვენეს.
მიხარია რომ გვაქვს ასეთი ფილმი, დოკუმენტური ფილმი მიშას შესახებ, მართლა ძალიან სერიოზული ნამუშევარია, ასეთი ინდივიდუალური, ასეთი პიროვნული, ასეთი თავისი ხელწერის რეჟისორი არც კი ვიცი კიდევ ვინ არის. მიშა რომ არ ყოფილიყო, ქართული კინო ბევრად ღარიბი იქნებოდა დანამდვილად. მთელი ფილმი მიდის, ეთქვათ ესეთი იუმორით, ღიმილით და ამ ღიმილნარევ ტკივილში ჩვენ ვერ გვგრძნობთ და ვერ ვხედავთ იმას, რომ საქმე გვაქვს უკვე ავადმყოფ და სასიკვდილოდ გადადებულ ადამიანთან. ოპტიმისტი იყო და ჩვენც ასეთ განწყობას გვიქმნიდა. სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიამ გახსნიდან 10 წლის თავი გრანდიოზული ღონისძიებით აღნიშნა. საიუბილეო საღამოზე მისულ სტუმრებს ბიზნესის, ტურიზმისა და სხვა სფეროს წარმომადგენლებს შესაძლებლობა ჰქონდათ რედისონის 2 საერთაშორისო დონის რესტორნის, იტალიური, ფილინისა და აზიური უმამის მენიუ ცოცხალი მუსიკის ფონზე დაეგემოვნებინათ. რედისონ ბლუ ივერიას დაბადების დღის აღსანიშნავად გაჭრეს გიგანტური ტორტიც. სასტუმროს გენერალურმა დირექტორმა დებრა სევერსტონმა რედისონის სახელით განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებზე ზრუნვის ორგანიზაცია პირველ ნაბიჯს 10,000 ლარიანი ვაუჩერი გადასცა. სასტუმროს გენერალურმა მენეჯერმა და აღმასრულებელმა დირექტორმა რედისონის მრავალწლიანი წარმატების შესახებ ისაუბრეს. 5 ვარსკვლავიანი პრემიუმ კლასის სასტუმრო 2009 წელს გაიხსნა და რედისონის სასტუმროების ჯგუფის მართვის ქვეშ ბაზარზე წარმატებით ოპერირებს. 10 წლის განმავლობაში სასტუმრომ არაერთი საერთაშორისო და ადგილობრივი ჯილდო დაიმსახურა. As it is right now, and we warm words to everybody. The purpose of this evening საოცრებაა რაჩქარა გადის დრო და რაჩქარა ვითარდება მოვლენები ჩვენს გარშემო. ბოლო წლებში სტუმართმოყვარეობის განვითარებაში საოცარი ნაბიჯებია გადადგმული. Today is also a celebration. როგორც ხედავთ, ეს საღამო ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან რედისონს 10 წელი შეუსრულდა. 2009 წელს 10 წლის წინ ეს სასტუმრო რედისონის ჯგუფის მმართველობის ქვეშ აღმოჩნდა. გვიხარია, რომ გვეძლევა არაჩვეულებრივი შესაძლებლობა, რომ დღეს ეს თარიღი ლამაზად აღნიშნოთ. ჩვენი სასტუმროს 10 წლის იუბილეისთვის ჩვენ მოვიწვიეთ ჩვენი მეგობრები, პარტნიორები, მედიის წარმომადგენლები. გვინდოდა რომ ძალიან განსაკუთრებული დღესასწაული მოგვეწყო ჩვენი სტუმრებისთვის და იმედია ეს გამოგვევიდა და შევძელით. რომელიც მოიცავს ასეთ კულინარიულ თავგადასავალ, სურპრიზებს და ძალიან საინტერესო მუსიკალურ ნომრებს. რა შანსები აქვს ლევან გაბრიაძის სრულმეტრაჟიან ანიმაციურ ფილმს ოსკარზე, ვის ესმის ცხოველების და რა ცვლილებებია ყველაზე მაღალანაზღაურებადი მსახიობების სიაში ლაშა დარდაგანმა ახალი ტენდენციები შენიშნა და სწორედ ამ მიზნით შემოგვიერთდა ახლა რომ გაგვიზიაროს. მოგესალმები ნინო, ბაჩი, მოგესალმები, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. დღევანდელი კინოამბები ჰოლივუდის ყველაზე მაღალანაზღაურებადი მსახიობებით მინდა დავიწყო. არც ისე დიდი ხნის წინ ამ ტიტულით ისეთი ვარსკვლავები სარგებლობდნენ, როგორებიც არიან ტომ კრუზი, ტომ ჰენქსი, მელ გიბსონი, კიანუ რივზი, ბრიუს უილისი და სხვაები, თუმცა როგორც ამბობენ, დრონი მეფობენ, არა მეფენი. 2019 წლის ყველაზე მაღალანაზღაურებადი მსახიობების სამეულს ლიდერობს კაცი მეტსახელად კლდე, დუეინ ჯონსონი. მისმა შემოსავალმა 89 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. შეგახსენებთ, რომ ჯონსონის ანგარიშზე წელს 2 ბლოკბასტერია, ფორსაჟის სპინოფი ჰოპსი და შოუ და ჯუმანჯის სიკველი, რომელიც 13 დეკემბერს გამოდის კინოეკრანებზე. მეორე ადგილზეა დიადი თორი, ოდინის ძე კრის ჰემსვორთი. მან წელს 76 მილიონზე ცოტა მეტი გამოიმუშავა. მაყურებელმა მისი მონაწილეობით ელვისა და ქუხილის ზომიერად ფერხორციანი ღმერთი იხილა შურის მაძიებლების დასკვნით ფილმში. აგრეთვე აგენტი H-ი ფანტასტიკურ ბლოკბასტერში ადამიანების შავებში. საპატიო მესამე ადგილი და 66 მილიონი დოლარი ერგო რობერტ დაუნი ჯუნიორს, რომელმაც წელს უკვე უკანასკნელად ითამაშა ტონი სტარკის როლი ზემოთხსენებულ შურის მაძიებლებში და დიდი ალბათობით სამუდამოდ დაემშვიდობა რკინის კაცის კოსტიუმს. სულ მალე მისი მონაწილეობით ახალი სათავგადასავლო კინოკომედია გამოვა ეკრანებზე სახელწოდებით დულითლი.
ვინ არის დულითლი? ამ კითხვაზე ყველას მხოლოდ ერთი პასუხი აქვს, კაცი, რომელსაც ცხოველების ენა ესმის. ცნობილი ინგლისელი საბავშვო მწერლის ჰიუ ლოფტინგის ამ პოპულარული ნოველის ეკრანიზაცია მაყურებელმა პირველად 1967 წელს იხილა ოსკაროსანი რეჟისორის რიჩარდ ფლეიშერის ფილმში ექიმი დულითლი. ამ ფილმში მთავარ როლს ასევე ოსკაროსანი ინგლისელი მსახიობი რექს ჰარისონი თამაშობდა. 1998-2001 წლებში ნოველის ასე ვთქვათ მოდერნიზებულ ვერსიაში დულითლს ჰოლივუდის სახელგანთქმული კომიკოსი ედი მერფი განასახიერებდა. რობერტ დაუნი ჯუნიორის მონაწილეობით გადაღებულ ამ ახალ ფილმში კი მისი ავტორი სტივენ გეიგენი კვლავ საწყისებს დაუბრუნდა. გეიგენი, რომელმაც თავის დროზე სტივენ სოდერბერგის ტრაფიკის სცენარისტის ოსკარი დაიმსახურა, ჯორჯ კლუნი კი სირიენაში გადაიღო, ამ ერთი შეხედვით საბავშვო ფილმს ტრადიციული სერიოზულობით მიუდგა. რობერტ დაუნი ჯუნიორთან ერთად, რომელიც ბოლო 5 წლის მანძილზე პირველად ჩნდება ეკრანზე რკინისკაცის გარდა სხვა როლში, გეიგენმა 5 ოსკაროსანი მსახიობიც მიიწვია, რომლებმაც სხვადასხვა ცხოველები გაახმოვანეს. ესენი არიან რამი მალეკი, ჯიმ ბროუდბენტი, ემა თომსონი, ოქტავია სპენსერი და მარიონ კოჭიარი. ექიმი დულიტლის მოგზაურობას ინგლისში იღებდნენ. პროექტი 175 მილიონი დოლარი დაჯდა. ფილმის პროდიუსერები თავად რობერტ დაუნი ჯუნიორი და მისი მეუღლე სიუზან დაუნი არიან საკუთარი კინოკომპანიით Team Downy. სტუდია Universal სურათის ეკრანებზე გამოშვებას ახალი წლისთვის გეგმავს. ამასობაში Netflix-ი დიდი პრემიერისთვის ემზადება. სტუდია Bay Films-ისა და კინოკომპანია Skydance-ის მსხვილ ბიუჯეტიანი სათავო გადასავლო ბლოკბასტერი იატაკქვეშა 6-ეული დღის სინათლეს დეკემბერში იხილავს. ფილმი, რომლის გადაღებაც მის შემქმნელებს 150 მილიონ დოლარზე მეტი დაუჯდათ, კინაღამ თაროზე აღმოჩნდა, სანამ Netflix-მა მის დისტრიბუციას არ მოკიდა ხელი. არმაგედონის, პერლ ჰარბორისა და ტრანსფორმერების ავტორის მაიკლ ბეისის ახალი მზაბსიუჟეტიანი სურათი მაყურებელს ახალი თაობის სპეცაგენტების ამბავს მოუთხრობს. თუ წარსულს დაასამარებ, მომავლის შეცვლას შეძლებ. ეს ფილმის 6 მთავარი გმირის ერთგვარი დევიზი და ცხოვრების წესია. ისინი ერთგულად იდგნენ სამშობლოს სამსახურში, თუმცა როდესაც საზარბაზდნენ ხორცთა აქციეს, მათ თქვეს არა. მთელი სამყაროსთვის ისინი ბრძოლის ველზე დაცემული გმირები არიან, მათთვის კი სიცოცხლე სწორედ სიკვდილის შემდეგ დაიწყო. იატაკქვეშა 6-ეულის გადაღებები შარშან შემოდგომაზე არაბთა გაერთიანებულ საამიროებში, ჩინეთში, იტალიასა და ამერიკის შეერთებულ შტატებში მიმდინარეობდა. ფილმში მთავარ როლს გახმაურებული დედპულის ვარსკვლავი რაიან რეინოლდსი. ტარანტინოს usახელო ნაძირლების მშვენება ფრანგი მსახიობი მელანი ლორანი, აგრეთვე დეივ ფრანკო და ბენ ჰარტი თამაშობენ. სურათი არ იქნება ნაჩვენები კინოთეატრებში, მისი პრემიერა Netflix-ის ქსელში ერთდროულად მსოფლიოს 10 ქვეყანაში 13 დეკემბერს შედგება. ნიუ-იორკელი პოლიციელების მკვლელებზე გამოცხადებული ძებნის პარალელურად დეტექტივი ანდრე დევისი ფარულ გამოძიებას იწყებს და მასშტაბური შეთქმულების გამოაშკარავებას ცდილობს. სისხლიან კვალს კი საკუთარ კოლეგებამდე მიყავს, რომლებიც პირდაპირ კავშირში არიან კრიმინალურ იმპერიასთან. გზა, რომელიც ფილმის მთავარმა გმირმა შელახული რეპუტაციის ჩამოსარეცხად უნდა გაიაროს, ხიფათითაა სავსე, რადგან ისინი ვიზეთის ნადირობდა, ახლა თვითონ იწყებენ მასზე ნადირობას. ნადირობისას კი პირველად ისტორიაში მთელი მანჰეტენი იკეტება. 21-ვე ხიდის შათვლით. 21 ხიდი, ასე ქვია, ირლანდიელი რეჟისორის სერიალ ლუთერისა და სამეფო კარის თამაშების რამდენიმე ეპიზოდის ავტორის ბრაიან კერკის მძაფსიუჟეტიან დრამას. მთავარ როლს კი მასში შავი პანტერის ვარსკვლავი ჩედვიკ ბოსმანი თამაშობს. პროექტის პროდიუსერები ჯო და ენტონი რუსოები არიან. სწორედ ის ძმები რუსოები, რომლებმაც თავის დროზე ბოსმანი შავი პანტერის როლზე დაამტკიცეს ჯერ კაპიტანი ამერიკის სიკველში, შემდეგ კი შურის მაძიებლების სერიებში. 21 ხიდის სცენარი ადამ მერვისსა და მეტიუ მაიკლ კარნაჰანს ეკუთვნით. მიუხედავად იმისა, რომ სურათში მოქმედება ნიუ-იორკში ვითარდება, ფილმს ფილადელფიის ქუჩებში იღებდნენ გასულ შემოდგომაზე. კინოკომპანია STX-ი მის ეკრანებზე გამოშვებას 22 ნოემბრისთვის გეგმავს. და ბოლოს ლევან გაბრიაძის სრულმეტრაჟიანი ანიმაციური ფილმი სახელწოდებით ჰარი ჰარალე დედაო ოსკარის ეგრეთ წოდებულ long list-ში მოხვდა. სცენარისტის, თეატრის რეჟისორის, მხატვრისა და სკულპტორი მამის ცხოვრებისა და მოღვაწეობის ამსახველი ნამუშევარი ლევან გაბრიაძემ 2018 წელს შექმნა. ფილმში თავად რეზო გაბრიაძე გვიყვება პერსონაჟების ისტორიას, რომლებიც ბავშვის მიერ შექმნილ სამყაროში ცხოვრობენ. ეს რეზო გაბრიაძის ბავშვობის ერთგვარი ანარეკლია, რომელშიც რეალობა და ფანტაზია ერთმანეთს ენაცვლება. ლევან გაბრიაძის ანიმაციურ ფილმს არაერთი ჯილდო აქვს მიღებული ევროპისა და აზიის ფესტივალებზე. ქართული ანიმაცია ოსკარზე რეზოს სახელით გაიგზავნა. მოხდება თუ არა ფილმი ოსკარის ნომინანტთა სიაში, ამას 2020 წლის 13 იანვარს გავიგებთ.
сил Гитлера. იმედოვნებთ, რომ მოკლესიაში აღმოჩნდება ლევან გაგლეცის ანიმაციური ფილმი. მადლობა ლაშა. ლაშა დარდაგანი ცდილობს, რომ არ გამოგრჩეთ კინოში მიმდინარე ყველაზე მნიშვნელოვანი მოვლენები. ახლა მოდით შევერთეთ, მე მგონი ბაჩივალიშვილს, რომელსაც თქვენთვის ამ დროისთვის რაღაც აქვს საინტერესო მოუძებილი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მეგობრებო. შურის მაძიებლებზე გამახსენდა ნამდვილი სუპერგმირის ისტორია, რომელზეც შემდეგ ჩართვაში მოგიყვებით. ახლა მოდით ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან, მეგობრებო. სმარტფონები ხო გაქვთ? ხანდახან არ გინდებათ ხოლმე, რომ თქვენ სმარტფონებს ისე მოესიყვარულთ და უჩქმიტოთ ან მოეფეროთ ხოლმე? რა ვიცი, ხა ესეთი დედაშჩიტებიც არ ვართ და რა ვიცი. მოკლედ, არავის არ უნდომებია მე მგონი, მაგრამ მაინც შექმნეს ასეთი სმარტფონის კეისი, რომელიც ადამიანის კანს კი არ წააგავს, თითქმის იდენტურია. სილიკონისგან შექმნილი სენსორებით აღჭურვილი კეისი, რომელიც გზნობს ღუტუნს, ჩქმეტას, მოფერებას და ყველანაირ შეგრძნებას, რაც ადამიანები გზნობ. რატო გააკეთეს ეს? ისე მიჯაჭვულები ვართ ადამიანები ჩვენ სმარტფონებს და ჩვენ ტექნიკას, რომ ბარემ ემოციებიც გავცვალოთო, ასე იფიქრეს და რიგი აპლიკაციების მეშვეობით შეგიძლიათ აგზნობინოთ თქვენ სმარტფონს როგორ გზნობთ თავს და ის გიპასუხებთ აუცილებლად. თვითონ შექმნის ტექნიკა და ეს ყველაფერი პროტოტიპია, რა თქმა უნდა, ძალიან საკმაოდ რთული იყო, როგორც ამბობენ და ყველაზე რთული ნაწილი ამ პროცესში იყო სენსორების დამონტაჟება თვითონ ამ ხელოვნურ კანში. არა მარტო ტელეფონის კეისები, ასევე ლეპტოპის მაუსის ეგრეთ წოდებული პედებით შექმნეს და ლეპტოპთანაც შეგიძლიათ კომუნიკაცია და ასევე თქვენს ჭკვიან საათებთან. დიახ, ჭკვიანი საათების სამაჯურებიც კანის ფაქტურის იქნება. ძალიან უცნაური შეგრძნება დაგვეუფლება ალბათ ყველას ხელს რომ მოვყიდებ, მაგრამ ჯერ დასრულებამდე ეს პროექტი შორს არის, ასე რომ დავალოდოთ რა მოხდება. ტელეფონს ჩქმეტდე არ დაგინახო ბაჩი თო. რა რეკლამას ნახავ? წითელი ღაჟღაჟალოყები ექნება ესელს. შეგიძლია ეგეთი მოდიფიკაციას გავაკეთოთ. მოდით გავიდეთ რეკლამაზე, ვიდრე გავაცნობთ ჩვენს მაყურებელს ადამიანს, რომელიც თავისი რეგიონის განვითარებას ზრუნავს. დარჩით პირველზე. კიდევ ერთი ადამიანი უნდა გავიცნოთ, ვინც თავის რეგიონის განვითარებას ცდილობს. უკვე მე-11 ორშაბათია, რაც გადაცემა პირველამდე ტრადიციულად წარმოგიდგენთ პროექტს ფონდ ინტერნიუს საქართველოსთან ერთად. ამ პროექტის ფარგლებში კი ჩვენ გაგაცნობთ ქალებს, ვინც სირთულეებს აღუდგა წინ და საკუთარი თემის განსავითარებლად სხვადასხვა მიმართულებით აქტიურობს. ახალ გმირს დღეს ჩვენი ჟურნალისტი გვანცა ბერუკაშვილი წარმოგიდგენთ ტრადიციულად, რომელიც გასულ კვირას სათემო ლიდერთა ფორუმზე იყო მიწვეული. გვანცა, მოგესალმები, რა მოიკვეთა ამ ფორუმზე. ნინო, სათემო ლიდერთა ფორუმის სოფლად მცხოვრები ქალების საერთაშორისო დღის კვირეულთან დაკავშირებით საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრის ორგანიზებით გაიმართა. ღონისძიება საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა რეგიონებიდან მოწვეული თემის ლიდერი ქალები ესწრებოდნენ, მათ შორის ჩვენი სატელევიზიო პროექტში მონაწილე გმირებიც. აღნიშნული ფორუმი წელს მე-5-ად გაიმართა, ამჯერად წინანდალში. მისი მთავარი მიზანია სათემო ორგანიზაციების საქმიანობას გაუწიოს პოპულარიზაცია და ამასთან თემის ლიდერებმა ერთმანეთს გამოძილება გაუზიარონ. ეს ფორუმი არის სივრცე კომუნიკაციისთვის, ახალი იდეების გენერირებისთვის, მობილიზებისთვის და უფრო ესეთი მნიშვნელოვანი სასიკეთო ცვლილებების დაგეგმვისა და შემდგომ განხორციელებისათვის. გაეროს განვითარების პროგრამა ძალიან ამაყობს, რომ გვაქვს შესაძლებლობა მივიღოთ მონაწილეობა ამ ფორუმში. ვფიქრობ, რომ თემის ლიდერი ქალები არიან ის ადამიანები, რომლებიც ავსებენ იმ სიცარიელეს, რაც აუცილებელია ქვეყნის დემოკრატიული პროცესებისთვის. ჩვენ მხარს ვუჭერთ მათ საქმიანობას, რათა მნიშვნელოვნად შეიცვალოს ქვეყნის ეკონომიკური და სოციალური დოვლათი. ფორუმის ფარგლებში კონკურსიც გაიმართა 6-მა თემის ლიდერმა ქალმა აუდიტორიას საკუთარი სათემო ინიციატივა და განხორციელებული პროექტები პრეზენტაციის სახით წარუდგინა. კონკურსის ფარგლებში 3 მონაწილემ 2018-2019 წლის საუკეთესო სათემო ინიციატივის ნომინაციაში გაიმარჯვა და ისინი სხვადასხვა სიგელებითა და ფულადი პრემიებით დააჯილდოვეს.
მე წარმოვადგენ კავშირნაფარეულს, გვაქვს სახელოსნოების სეგმენტი, გვაქვს სათემო განათლების სეგმენტი, გვაქვს მთელი რიგი გენდერული პროექტები განხორციელებული. ძალიან განხარებული ვარ, გაიმარჯვა ჩვენმა პროექტმა, იმიტომ რომ იყო ინოვაციური პროექტი. მე წარმოვადგინე სასწავლო ცენტრი გუმბათი. ჩვენი პროექტი აღმოაჩინეს შენი სოფლის შესახებ გავაკეთე პრეზენტაცია. ეს იყო პირველი კონკურსი, სადაც მივიღეთ მონაწილეობა და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ მესამე ადგილი დავიკავეთ და ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, სიგელი საპატიო ადგილს დაიჭერს. Წარმოვადგინე პროექტი თეთრი წყარო ახალგაზრდები განვითარებისათვის და ზუსტად ამ პროექტის პრეზენტაცია წარმოვადგინე ფორუმზე. სიმართლე რომ გითხრათ, მართლა არ მოველოდი გამარჯვებას და ძალიან მიხარია რომ გავიმარჯვე, იმიტომ რომ თეთრ წყაროში რომ ჩავალ და ახალგაზრდები რომ დამხვდებიან, ანუ ეს ჩვენთვის კიდე ერთ-ერთი ესე ვთქვათ წინ გადადგმული ნაბიჯია და წარმატებაა. დღევანდელი ჩვენი სპეციალური რეპორტაჟის გმირი კი კახეთიდან სოფელ ფშაველიდანაა. კეთი ჯიყაშვილი უკვე 11 წელია სოფლად მცხოვრები ქალებისა და ახალგაზრდების არაფორმალურ განათლებაზე ზრუნავს. ახლა კი ახალი მიზანი აქვს სოფელი ფშაველი ტურისტული ადგილების ნუსხაში შეიყვანოს და ამით ადგილობრივებს დამატებითი შემოსავლის წყარო გაუჩინოს. კეთი ჯიყაშვილის ისტორია ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ეს სოფელი ფშაველია, კახეთის ერთ-ერთი უძველესი დასახლება. აქაურობა მდიდარია ისტორიული ძეგლებით. სწორედ ამ ადგილების პოპულარიზაციის მიზნით, კეთი ჯიყაშვილის ინიციატივით ყველა ისტორიულ ძეგლთან საინფორმაციო ბანერები განთავსდა. გაკეთდა ძეგლებამდე მისასვლელი გზების მარკირებაც. ჩვენი ორგანიზაციის არსებობის მანძილზე ვარწმუნებთ სოფლის მსახლეობას, რომ ჩვენი სოფლის ტურიზმის განვითარებისთვის ერთ-ერთი კარგი საშუალებაა. მომდევნო ეს პროექტი, რომლის ფარგლებში 8 ძეგლს უკეთებ პოპულარიზაციას. ეს არის დიდი კულტურის მატარებელი, ნაწილი მათგანი მე-12 და მე-8 საუკუნიდან მოიხსენიება ისტორიულ წყაროებში. კეთი ჯიყაშვილმა მოხალისეებთან ერთად ისტორიული ძეგლების ტერიტორია დაასუფთავა. მალე ინტერნეტში სარეკლამო კლიპსაც განათავსებენ, რომელიც სოფლის ტურისტულ რუკაზე დამკვიდრებას შეუწყობს ხელს. გიდობის კურსი ქონდა და იმ შემთხვევაში თუ ტურისტი გამოთქვას სურვილს იმ ძეგლების დათვალიერებისა, რომლის პოპულარიზაციას ჩვენ ვუწევთ, ყავს უკვე ახალგაზრდები, რომლებიც შეძლებენ მათ გაძღოლას. ფშაველის გზის გავლით ტურისტები თუშეთში ხვდებიან, სწორედ ამიტომ სოფელში მათთვის კემპინგის და მოსასვენებელი სივრცეები ეწყობა. კეთი ჯიყაშვილი ფიქრობს, რომ ამით სოფელში ტურიზმი განვითარდება და ადგილობრივებს ალტერნატიული შემოსავლის წყარო გაუჩნდებათ. წელს ჩვენ სოფელში ჩნდება კემპინგი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად თუშეთში ტურისტები მიდიან ფეხით ან ველოსიპედით და შენდება კემპინგი, სადაც ისინი შეძლებენ დასვენებას და ღამის გათევას. მომავალი წლისთვის გვინდა მოვაწყოთ სივრცე, სადაც ტურისტებს შეეძლოთ ადგილზე ნახონ, თუ როგორი ქსოვება, ფარდაგი როგორი თელება თექად. კეთის ორგანიზაციის თაოსნობით სოფელში ადგილობრივი მივიწყებული ხელსაქმის აღდგენაც მოხდა. ახალგაზრდებს ახლა უკვე შეუძლიათ თექაზე მუშაობა, გობელენის ქსოვა და ბუნებრივი მასალებისგან კალათების დაწვნა. საინტერესოა ძალიან, თან თუ გაინტერესებს და ინტერესი გაქვს და ისწავლი ძალიან ადვილია. ვაპირებთ გამოფენას, ამის გამოფენას. გაზაფხულის თემაზეა შესრულებული. ჩვენ გამოვიყენეთ სხვადასხვა ფონები, ნაცრისფერი ფონი, შავი ფონი, შინდისფერი და ესეთი კომბინაციური მომენტები გავაკეთეთ. ქართული ორნამენტი და მცენარეული ორნამენტები. სამწუხაროდ გავიწყებას ეძლეოდა, მაგრამ ბოლო წლებში უფრო წინ წამოიწია ამ საქმიანობამ და ძალიან მიხარია, რომ ბავშვები არიან ძალიან დაინტერესებული, ძალიან დიდი მონდომებით სწავლობენ ამ ყველაფერს. კეთი თბილისში დაიბადა და გაიზარდა. დაოჯახების შემდეგ ფშაველში გადმოვიდა საცხოვრებლად. თითქმის 20 წელია აქ ცხოვრობს. ქალაქის აქტიური რიტმის შემდეგ სოფელში დამკვიდრება გაუჭირდა და მალევე დაიწყო ადგილობრივი თემის განვითარებაზე ზრუნვა.
როცა პირველად მე ამ სოფელში დავსახლდი, მიძინებული სიტუაცია დამხვდა. ეს იყო 2000 წელი, როცა დენიც კი არ მოდიოდა მთელი წლის განმავლობაში. ჩემთვის ცოტა უცხო იყო ამ სიტუაციასთან შეგუება და ზუსტად მაშინ დავისახე იმ დროიდან, რომ რაღაცა შემეცვალა სოფელში, რომ ჩემი შვილები მსგავს დორე სიტუაციაში და დორე გარემოში არ გაზრდილიყვნენ. ჩამოაყალიბა ორგანიზაცია და ინფრასტრუქტურული პრობლემები მოუგვარა სოფელს. მოაწყობს შაველის ცენტრში მდებარე სკვერი, სატრენაჟერო და კინოჩვენების ოთახები. იმდენად დიდი იყო უნდობლობა, ზოგადად არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ და ნაკლებად ერთვებოდნენ ოჯახებიც კი აპროტესტებდნენ ქალების ჩართულობას აი ამ აქტივობებში. თუმცა ნელა-ნელა ჩვენთ მოვიპოვეთ ნდობა ადგილობრივ მოსახლეობაში. თუ იმ დროს ქალების უმეტესობა სახლში ისხდნენ, დღეს ძნელია ქალის სახლში ნახოს, ყველა გასულია სადღაც მუშაობს. კეთი ამბობს, რომ როგორც ლიდერი, სოფლის გულისცემას საკუთარზე უკეთ გრძნობს. მიუხედავად იმისა, რომ გზაზე ბევრი სირთულე ხვდება, საკუთარ ძალებში დარწმუნებულია. ფიქრობს, რომ თავარია გჯეროდეს, გიყვარდეს და პატივსცემდე მიზნებს, რომლისკენაც ილტვი და ყველაფერი გამოვა. დართულია ამ ყველაფრის კეთება, თუმცა ძალიან სამაყოა უკან რო იხედები და შენ გაკეთებულ საქმიანობებს ხედავ. ჩვენი სპეციალური რეპორტაჟების მომავალი კვირის გმირიც კახეთიდანაა. ნანა ნერსეზაშვილმა ლაგოდეხის რაიონის სოფელ ლელიანში საგანმანათლებლო ცენტრი და სოციალური საწარმო დააფუძნა, სადაც ადგილობრივები ყავს დასაქმებული. მადლობა ბაჩი ფერუკაშვილი, ბაჩი ვალიშვილთან და გადავიდეთ გვანცა ფერუკაშვილი მუშაობდა თემაზე. გამარჯობა, მე ვარ გვანცა. და ქალების თემას გავაგრძელებ. მოკლედ, პარასკევს იყო პირველი საყოველთაოდ ქალთა კოსმოსური გასეირნება. რა მოხდა ახლა? საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე, როგორც წინა კვირაში ვისაუბრეთ, გამოსასვლელია ელემენტები და ამისთვის ოქტომბერში დაიგეგმა ძალიან ბევრი მისია და ერთ-ერთი იყო კრისტინა კოხის უკაცრავად და ჯესიკა მაერის ერთობლივი მისია. ანუ პირველი ქალთა მისია კოსმოსში. სხვათა შორის რამდენიმე თვის წინ ვისაუბრეთ, რომ დაგეგმილი იყო ასეთი მსგავსი მისია, მაგრამ სამწუხაროდ სათანადო ზომის და საკმარისი კოსმოსური სკაფანდრები არ ქონდა NASA-ს, ამიტომ ეს მისია გადაიდო. მაგრამ ახლა ისტორია შეიქმნა პარასკევს დილის 7 საათზე აღმოსავლეთის დროით დაიწყო ეს კოსმოსური ვოიაჟი და კრისტინა კოხი და ჯესიკა მაერი 7 საათის განმავლობაში იმყოფებოდნენ უწონადებაში თავის სკაფანდრებით და ასე იყო ჩაღეს. მოკლედ NASA ამას გამოეხმაურა, რომ ეს იყო ყველა ქალისთვის, ვინც მუშაობს NASA-ში, ძალიან დიდი შთაგონება და ყველა იმ გოგოსთვის, ვისაც უნდა ასტრონავტობა, ეს ძალიან დიდი мотиваცია გახდა. და ეს ძალიან მაგარია. NASA ყოველთვის ცდილობს, რომ ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდეს კოსმოსი და კიდევ ასეთი tweet-იც იყო, ასეთი ციტატა ნილაშტოგის ციტატა გადააკეთეს ასე რომ ეს არის დიდი ნახტომი ქალობრიობისთვისო. ანუ კაცობრიობის საპირწონედ. მოკლედ ასეთი ამბავი მოხდა და კიდევ იგეგმება მისია არტემისი 2024-ში ამ მისიაში შემდეგი კაცი და პირველი ქალი უნდა დაждდეს მთვარეზე და არტემისი თუ არიცით აპოლოს ტყუპის ცალი იყო და ამიტომ დაარქვეს ამ მისიას არტემისი. მადლობა, ქალობრიობა მომეწონეთ. განსაკუთრებით იმ ჩვენი ქალების აქციელის შემდეგ რაც წინ უძღოდა შენს გამოსვლას, ახლა ზუსტად 12-ია, რაც იმას ნიშნავს, რომ მე თუნდაც პირველი აგრძელებს დღის ამბებს TV პირველზე.
ნინო, კიდევ ერთხელ მოგესალმები, ახალი ამბებით გიერთდებით პირდაპირ ეთერში. სულ ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ სასამართლომ წარმოებაში მიიღო რუსთაველის დამფუძნებლების ჯარჯი აქიმიძის და დავით დვალის სარჩელი. რაც გულისხმობს ეს ფაქტი, ჩვენთან სატელეფონო ხაზია ჯარჯი აქიმიძე, ჩვენს კითხვებს უპასუხებს. ბატონო ჯარჯი, მოგესალმებით, რომ მოგვიყვეთ ამ პროცესთან დაკავშირებით. გამარჯობათ, მოსაყოლი პრინციპში არაფერია, პრეზიდენტს ამერიკა ჩვენმა ადვოკატმა და მითხრა ეს მოულოდნელი სიახლე, რომ გითხრათ, რომ დარწმუნებულები ვიყავით, რა თქმა უნდა, არ ვიყავით დარწმუნებულები, მაგრამ თავისთავად ძალიან კარგია, იმიტომ რომ რაღაც პროცესი დაიწყება და იმედია, რომ ბოლოს და ბოლოს რაღაცნაირად საზოგადოებისას რომ სადავო 60% წილთან დაკავშირებით ყადაღაა დადებული, რას გვეტყვით ამასთან დაკავშირებით? არაფერი, ჩვენ მოვიწვევთ სასამართლოს ვთხოვეთ შეხვედრა შუამდგომლობით, რომ გაედო 60%, რომელზეც ჩვენ დავაქვს და სასამართლომ დააკმაყოფილა ეს მოთხოვნა. რა იქნება თქვენი შემდგომი ნაბიჯები, ანუ სამომავლო გეგმები ამ ფაქტთან დაკავშირებით? სავარაუდოდ უნდა დაიწყოს სასამართლო პროცესი, მოსამართლის გვარი არის დიდავა და მან და უკვე ჩვეულებრივად როგორც სასამართლო ხდება ხოლმე, ალბათ უნდა წარმოებაში მიიღო, შემდეგ იქნება ალბათ მოწინააღმდეგე მხარესთვის ამ სარჩელის გაცნობა, მერე იქნება ალბათ შესაძლებელი და ასე შემდეგ. ამ ნიუანსებში უკვე ვეღარ ვერკვევი, თავარი არის ის, რომ რაღაც პროცესი დაიწყო, რომელიც თავისთავად მისასალმებელი და ძალიან კარგი არის და ვნახოთ რა მოხდება შემდეგ. ბატონო ჯარჯი, კიდევ ერთხელ მაყურებლისთვის რომ ნათელი გახდეს, ანუ რუსთავი 60% წილის პროცენტს უკვე ყადაღა აქვს დადებული? დიახ, 60% აქვს დადებული ყადაღა. ამის ვერ გასხვისდება. გასაგებია. ჩვენ სატელეფონო ჩვენს კითხვებს ჯარჯი აქიმიძე პასუხობდა, განვაგრძობთ გამოშვებას ფარატინა ფურცელი თუ გიორგი გახარიას მუქარის სკანდალური წერილი. ამ კითხვას პროკურატურაში მას შემდეგ უპასუხებენ, რაც უწყება დოკუმენტის დედანს მიიღებს წერილს ასოცი ანა ბეჭდით და ბრიტანელი ექსპერტების დასკვნას მამუკა ხაზარაძის ადვოკატების სახალხო დამცველთან ერთად პროკურატურაში დღეს წარადგენენ. მანამდე რას ამბობენ უფლებადამცველების სკანდალურ წერილზე ადვოკატები სპეციალურ განცხადებას სულ რამდენიმე წუთში გააკეთებენ და პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. დაიწყება თუ არა გამოძიება ეგრეთ წოდებულ მუქარის წერილზე, რომელიც მამუკა ხაზარაძის თქმით გიორგი გახარიამ გაუგზავნა. უმრავლესობაში ამბობენ, რომ წერილის წარდგენის შემდეგ სამართალდამცველი ორგანოების ვალდებულება არსებულ შეკითხვებს პასუხი გასცემ. პროკურატურის მიერ ანაბეჭდების იდენტიფიცირებას არ ელოდება ოპოზიცია, ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ მუქარის წერილის გამოგზავნის დადგენა ხელისუფლების ინტერესში არაა. არის კითხვები თუ ჩდება, უნდა გამოიძიონ ეს საკითხი და ხა დანარჩენი ხარ არ მინდა სპეკულაციებში შევიჭრა, არ ვიცი აწერილი. არის არ არსებობს, ექსპერტიზა არსებობს, არ არსებობს. ხა ამის დასკვნები და ხა მარტო განცხადებების საფუძველზე ვერ ვიჭრა. ჩვენი ექსპერტიზა ვერაფერს ვერ ხედავს და ხო, ჩვენი ექსპერტიზა ვერაფერს. როგორც მოგესალმებით, დღევანდელი ჩვენი შეკრების მიზანი არის ექსპერტიზასთან დაკავშირებული საკითხები. მოგეხსენებათ, რომ წერილი, რომელზეც საუბარი ქონდა მამუკა ხაზარაძეს საკომიტეტო მოსმენისას, რომელთან დაკავშირებით ის გამოიკითხა პროკურატურის მიერ, გაგზავნილი იყო ექსპერტიზაზე და ჩვენ ველოდებით რამდენი ხნის განმავლობაში ექსპერტიზის პასუხი. ექსპერტიზის პასუხები მოვიდა, შესაბამისად სხვადასხვა ციფრი მუსირებდა დღეების განმავლობაში პრესაში, რამდენი ანაბეჭდი იყო. უნდა გითხრათ, რომ ექსპერტიზაზე წერილი გაიგზავნა ფოლდერში ჩადებული, ფოლდერი კონვერტში იყო, იქ კიდე ფურცლები იყო და როცა ათეულობით თანაბეჭდზე იყო საუბარი, როდესაც ჩამოვიდა, აღმოჩნდა, რომ ეს ათეულობით თანაბეჭდი არის ყველა ამ დოკუმენტზე, თვითონ წერილზე არის 17 ანაბეჭდი, რომელიც შეიძლება გამოძიებისთვის იყოს საინტერესო, დანარჩენი ანაბეჭდებს, ასე ვთქვათ, ნაკლებად აქვს შეხება და არც არის გადმოტანილი და ამ გამოძიებასთან არანაირი შეხება არ აქვს. ჩვენ გაჩვენებთ და გადმოვცემთ კიდევაც შესაბამის მასალებს, სადაც მითითებულია წერილის წინა და უკანა გვერდებზე ადგილები, ნომრებით, სად არის ანაბეჭდები აღმოჩენილი, ასევე მითითებული არის გამოღებული არის ამ ადგილებიდან კონკრეტული ანაბეჭდები გარჩევადი, რომელიც გამოყენებადია გამოძიებისთვის.
შესაბამისად ძალიან მარტივ პროცედურასთან უნდა გქონდეს წესით საქმე, რომ პროკურატურამ შეადაროს აღნიშნული ანაბეჭდები იმ ბაზას და შემდეგ ის ადამიანები, რომლებიც აღმოჩნდნენ ამ ანაბეჭდებზე, უბრალოდ გამოგიყვეს თუ საიდან მოხდა ეს ანაბეჭდები ამ წელს. მაგას ჩვენ ვერ მოგახსენებთ. ერთი ძალიან მარტივად რო აგიხსნათ. რა ექსპერტიზა ჩატარდა? ექსპერტიზა, რომელიც ჩატარდა, იყო ანაბეჭდების დაფიქსირება. ანუ სხვა ექსპერტიზა ვერ ჩატარდებოდა რამდენის ვინ როგორ, იმიტომ რომ მათ არ გააჩნიათ ბაზა. აქედან გამომდინარე, მათ მოახდინეს მათ ხელთ არსებული საშუალებებით ამ წერილზე ანაბეჭდების იდენტიფიცირება, გადმოტანა და არსებობს ამის უკვე ვიზუალური ვერსია და დაფიქსირებულია რა ადგილზე. დანარჩენს, რა თქმა უნდა, ის ექსპერტები გაკეთებდა ეს მთლიანად გამოძიების. ამ შემთხვევაში ანაბეჭდა თუკი პროკურატურა ყველა საჭირო დოკუმენტებას განახორციელებს. არის თუ არა შესაძლებელი დადგინდეს, რომ ეს ერთ-ერთი ანაბეჭდა ძებნის თუ არა დიდი უგაცრავა შეიძლება თქვენი ანაბეჭდიც კი იყოს, არ ვიცი, იმიტომ რომ 17 ანაბეჭდი ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ ვიცით ვისი ანაბეჭდია შესაბამისად. აქ მნიშვნელობა აქვს ერთი წუთით, აქ მნიშვნელობა აქვს იმას, რა თქმა უნდა, აქ იქნება მამუკას ანაბეჭდი ალბათ, იმიტომ რომ ის ნახავდა ეს წერილი. შესაბამისად, პროკურატურა თუ აღმოჩნდება, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვამბობ. პროკურატურა უნდა მოახდინოს იდენტიფიკაცია, რაც ნიშნავს ბაზაში გაატაროს ანაბეჭდები და რო დაემთხვა აღნიშნული ანაბეჭდების შემდეგ თქვას, შეიძლება არც თქვას ვისი, მაგრამ რომ დაიბაროს და გამოკითხოს. პროკურატურას გვაქვს კეთილება იმის, რომ გამოგვიოს ვის ეკუთვნის ეს ანაბეჭდები და ჯერებს თუ არა რომ გამოძიება წარმოება ობიექტი. მე ვარ იურისტი, ადვოკატი, შესაბამისად ჩემი განცდების საფუძველზე ვერ იმოქმედებ. ჩვენ ამ წერილის დედნის წარდგენით, რომელიც აი ახლა ეხლაც დედანი, თავის იმ ექსპერტიზის დასკვნასთან ერთად, რომელიც ჩამოვიდა, ამის წარდგენით ვამთავრებთ იმ შესაძლო მოქმედებებს იურიდიულს, რომელიც ჩვენ შეგვიძლია ამ საქმეზე გავაკეთოთ. სხვას მეც ჩვენ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ არც ამის ტექნიკური საშუალება გავაცხადოთ და არც ამის პროცესუალური საშუალება არ გადაგვიჩნიათ. თქვენად ესტაფეტა გადადის პროკურატურაზე. შენარჩუნდება და პროკურატურა არ გაანადგურებს ამ ოქროს მასალას. შეხედეთ რა ხდება ახლა თქვენ შემთხვევით აქ ხართ ეს აქ და შემთხვევით არ უნდა გადმოგცეთ ეს ფლეშკები. ამ ფლეშკებზე ყველაზე არის ექსპერტიზის ის დასკვნა, წერილის ის ვიზუალი, სად არის დაფიქსირებული ნომრებით აღნიშნული ანაბეჭდები და ანაბეჭდების ვიზუალი. სხვა დაზღვევის საშუალება ჩვენ მართლა ქონდა განცდა და ამაზე ვჭობდით თვითონ მამუკასაც ამისგან წარმოადგინოთ თუ არა დედანი, მაგრამ პროკურატურის თავი არგუმენტი რომ გამოძიებას არ აგრძელებს არის დედნის წარუდგენობა. შესაბამისად დედნის წარუდგენობა დავამთავრეთ და მარტო ექსპერტიზის წარდგენაც კი საკმარისი იყო, იმიტომ რომ იქ ჩანს ყველაფერი, მაგრამ კიდევ რო ითქვას რომ დედანი არ არის და არ ვაგრძელებ, ჩვენ დედანს ამ დედანს რომ მიუტან უწყებას იქნება თუ არა თქვენი იურისტები ძანდებით ექსპერტებმაც რო ჩაატარეს რაღაც ექსპერტიზა, ანუ იპოვიან რამე ისეც რაც იქნება მაინდენ როსლებელი და არგუმენტი რომ მაგალითად ისევ აღარაფერი არ დაახლოებით თქვენ რომ მე მესმის ახლა იურისტები იოლად ვლაპარაკობთ რაღაცებზე, მაგრამ ალბათ თქვენც მოგეხსენებათ, ანაბეჭდი არის ინდივიდუალური, ანაბეჭდი არ მეორდება. შესაბამისად, როდესაც ანაბეჭდები ამოღებულია, ამის იდენტიფიცირება სჭირდება, თუ მკითხავთ, თუ პროგრამა აქვს შესაბამისი, შეიძლება რამდენიმე საათი. თუ არა აქვს პროგრამა შესაბამისი და ბაზა აქვს, შეიძლება ცოტა მეტი ხანი, მაგრამ ეს არ არის რთული. ამის შემდეგ უკვე არის საგამოძიებო მოქმედება. რაც შეეხება თქვენს კითხვას, რა თქმა უნდა, ასლი ბარდება სახალხო დამცველს, ყველა იმ საბუთთან ერთად, ეს პროკურატურაში შევიკრიბებით 2 საათზე პროკურატურაში მოგზანდით, მამუკაც იქნება.
და შესაბამისად ამის ასლით ჩაბარდება. პირველ რიგში თავდაპირველად რომ შეცდა გამოძიება პროკურატურის არგუმენტი, ვიცით და მამუკახაზარაძე ბოლო დღეებით ამბობდა და მანამდეც რომ სანამ არ დავასრულებთ დოკუმენტს, გვაქვს ეჭვი რომ შეიძლება იქ განადგურდეს. ანუ დაასრულა მხოლოდ ეხლა ის არის, რასაც ჩვენ მეტი დაზღვევა არ მოხდა. ამ სახალხო დამცველი ახსენა მამუკამ და რაფორმის სახალხო დამცველთან მე მქონდა საუბარი, უბრალოდ ფიქრობდით რომ სახალხო დამცველით გადაგვეცა დედანი, მაგრამ აზრიც არ აქვს, იმიტომ რომ დედანი უნდა მივიდეს პროკურატურაში და ხა ვის გაივლის ეს დედანი, ამას აზრი არ აქვს. მოდით შევთანხმდეთ ერთ რამე. აქ ამ საქმეს შუამავალი არ არსებობდა. ვინ არსებობდა ამას გამოძიება დაადგენს, ამასთან დაკავშირებით წარდგენილი იქნება საბუთები და თქვენ ძალიან მალე, როგორც კი გამოძიება დაიწყება რეალურად, პირი, რომელმაც მოიტანა ერთი წუთი, ხო, პირი, რომელმაც მოიტანა წერილი, გამოცხადდება და მიცემს ჩვენ. დასაგებად ვამბობ, ხო, ძალიან მარტივად დღევანდელი სიტუაციით როგორც კი გამოძიება აი ამ საქმეზე რეალურად დაიწყება, პირი, რომელმაც მოიტანა წერილი, მზად არის მივიდეს გამოძიებაში და მისცეს ჩვენ. და შემდეგ რას დავარქვევთ ამ პირს შუამავალი კურიერი, ეგ უკვე გამოძიება. ბატონო? ხარეს მასალაში ხარეს თვითონ რატომ ხონდები საყოყანო გადაწყვეტილება წერილის ორიგინალის გაგზავნა არ გაგზავნასთან დაკავშირებით რეზიდენციაში ხონდეთ და მეორე ამ ანაბეჭდებით შესაძლოა ბრალდების მთავარ ადრესატამდე ან თქვენ გაქვთ ბოლოდინი რომ საქმე მივა ბრალდების მთავარ ადრესატამდე გიორგი გახარიამზე ამ თითის ანაბეჭდებით არავის მიზანი ხო ეს არის რომ დადგინდეს გიორგი არავის არ უთქვამს რომ ბრალდების მთავარი ადრესატი არის გიორგი გახარია ერთი წუთი აქ ნათქვამია თქვენ ვაკვირდებით ძალიან ყოველთვის ჩვენ ვამბობთ რომ წერილი გადმოგვეცა გიორგი გახარიას. ხო, შესაბამისად ბრალდების მთავარი ადრესატი ის კი არ არის ვისგან გადმოგვეცა წერილი. ბრალდების ადრესატი არის ის ვინც ვისგანაც მოდიოდა ეს მუხარე. ეს არის გამოძიების სასადგომი. გიორგი გახარია არის თუ არა ის პირი რომელიც იყო უშუალოდ ასე ვთქვათ მუხარის ავტორი თუ გიორგი გახარია არის პირი რომელსაც უბრალოდ წერილი გამოგვიყვება ეს ჩვენი საქმე არ არის და არ ვიცი მამუკა ამბობს იმას რაც იცის წერილი მოვიდა როგორც თან განსხვავება გიორგი გახარიას დანარჩენი ეს არის მთლიანი გამოძიების საქმე. ახლა რაც შეეხება შიშებს. შიშები არის მარტივი. არსებობს დოკუმენტი დედანი, რომელთან მიმართებაშიც, რა თქმა უნდა, არსებობს იმის შიში, რომ არ მოხდეს დედნის დაკარგვა, გაბნევა, რაიმე ესეთი არ დაემართოს დედანს და გიკვირთ მამუკას ეს შიში, როცა არ არსებულ საქმეზე, ეს სამართლის საქმე არსებობს ფულის გათეთრებაზე, აი ჰაერიდან მოტანილ სიტუაციაზე ამის გვერდით რატო არ უნდა ეშინოდეს, რომ დედანი დაიკარგება. შიშები, რომელიც არსებობს, ობიექტურია, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, მამუკას მიმართ მიმდინარეობს ძალიან მიზანმიმართული, დაგეგმილი, დიდი ხნის განმავლობაში გაწერილი კომპანია, რომელიც რომლის შემადგენელი ნაწილია მისი განცხადებით ეს წერილიც. ამიტომ ეს შიში არ არის წერილიდან გამომდინარე ცალკე შიში, ეს არის ერთიანი დამოკიდებულება. მას ახლა რო გითხრათ, რომ აი ისიც რომ ეკითხებით, გაქვთ თუ არა იმედი პროკურატურის კუთხე. ახლა როგორ შეიძლება მამუკას ამის იმედი ბოლომდე გქონდეს, როდესაც ეს ის პროკურატურა, რომელმაც ის საქმე წარმოა, რაც ფულის გადაწყვეტილებას. მანვე უნდა გამოიძიოს ესა. კიდევ ერთი უცნაურობა, რაც ამ საქმეშია, ხო? მამუკამ როდესაც განაცხადა და ეს გამოიკითხა სასამართლოს წინაშე, საქმე ეს ხდება ფულის გადაწყვეტილების საქმეში გამოკითხვა. ანუ ცალკე საქმის წარმოება კი არ დაიწყო და დაზარალებულად კი არ მოისაზრა მამუკამ ვინმე, არამედ ფულის გადაწყვეტილების საქმეში გამოკითხეს. ესეც კიდევ ერთხელ ადასტურებს დამოკიდებულებას, რომელიც შეიძლება იყოს. პირდაპირ ეთერში თქვენ უსმენთ მამუკა ხაზარაძის უფლებადამცველის განცხადებას წერილს ასოციანა ბეჭდით და ბრიტანელი ექსპერტების დასკვნას მამუკა ხაზარაძის უფლებადამცველების სახალხო დამცველთან ერთად პროკურატურაში დღეს 2 საათზე წარადგენენ. 11 თვის წინ დაწყებული ბორდერიზაციის პროცესი ისევ გრძელდება. მესამე დღე ატოცი მოვლენების მთავარი ეპიცენტრი ადგილზე არსებულ ვითარებას ოპოზიცია პერმანენტულად ეცნობა, თუმცა ხელისუფლების არც ერთი წარმომადგენელი სოფელ ატოცში ამ დრომდე არ გამოჩენილა. ერთდღიანი ლოდინის შემდეგ ტერიტორიაზე გუშინ ჟურნალისტები და სამოქალაქო აქტივისტები შეუშვეს, მანამდე ოკუპანტებმა სპეციალური ტექნიკის საშუალებით ადგილზე ლითონის ბადეები მიიტანეს და უკვე არსებულ ძელებზე ღობე გავლეს. ღობის სიგრძე დაახლოებით 300 მეტრია. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ინფორმაციით ამ დროისთვის
ადგილზე უკანონო ბორდერიზაციის პროცესი არ მიმდინარეობს, თუმცა საოკუპაციო ძალების წარმომადგენლები გადაადგილებას საოკუპაციო ხაზის გასწვრივ პერიოდულად ახორციელებენ. ადგილზე უსაფრთხოების მიზნით ქართველი სამართალდამცველები რჩებიან. და რა ვითარება ამ დროისთვის ატოჩში ადგილიდან მეც ინაც არციძე მოგვიყვება. ეთნა სოფელ ატოში საოკუპაციო ხაზთან ამ დროისთვის არის სიმშვიდე, ადგილზე მეორე დღე არ გამოჩენილან რუსის საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები, საოკუპაციო ხაზთან პატრულირებენ ქართველი მესაზღვრეები და აქტივისტები. საოკუპაციო მოძრაობა ძალა ერთობაშიას ერთ-ერთი ლიდერი დავით კაცარავა ამბობს, რომ ისინი ჯერ კიდევ ველოდებიან საოკუპაციო ხაზთან რუსი ოკუპანტების გამოჩენას და დავით კაცარავა ხელისუფლებას უმოქმედობაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ ხელისუფლება არ დგამს ქმედით ნაბიჯებს იმისთვის, რომ მცოცავი ოკუპაცია შეჩერდეს. ასევე კაცარავა ამბობს, რომ სოფელ ატოცის პარალელურად ჩორჩენას ტყეშიც მიმდინარეობს ოკუპაციის პროცესი. ხელისუფლებამ რეალურად ხელი შეუწყო საოკუპაციო რეჟიმს აი ამ თავისი გეგმის ნაწილის წარმატებით შესრულებისთვის. ხელისუფლებამ ჩვენ არ მიგვიშვა სიახლოვეს, რომ ჩვენ არ შეგვეფერხებინა რუსის საოკუპაციო ძალები აი ამ გეგმის განხორციელებაში. თუმცა შეგახსენებთ, რომ ჩვენ ნებისმიერ წუთას ველოდებით იმას, შეიძლება დღესაც მოხდეს ხვალ ზეგმაზე გან ერთი კვირის შემდეგ, რომ ოკუპანტები კვლავ გამოჩნდებიან აქ და გააგრძელებენ შეღობის პროცესს, ვინაიდან 330 მეტრი ამ შემთხვევაში არის მხოლოდ და მხოლოდ მცირე ნაწილი იმ ხაზისა, იმ საოკუპაციო ხაზისა, რომელიც დაახლოებით 5 კილომეტრი მაინც არის აი ამ მონაკვეთზე, გულისხმობ ატოცი ქვემო ოქონას მონაკვეთს და შესაბამისად შესაღობი არის კიდევ რამდენიმე კილომეტრი. ამიტომ მოსალოდნელი არის დიახაც, რომ ნებისმიერ დღეს ეს გაგრძელდეს. ჩვენ აქ ვაგრძელებთ პატრულირებას და ესე არ გახიზიანების პოლიტიკის გატარება რუსეთის მიმართ, ოკუპანტი ქვეყნის მიმართ არის ძალიან დიდი შეცდომა და ეს არის სრული ფიასკო აი ამ პოლიტიკის, ვინაიდან ჩვენ ამ წლების განმავლობაში მივიღეთ 55 კილომეტრი გავლებული მავთულხლართები იმ 418 კილომეტრიდან, რომელიც შეადგენს სამაჩაბლოს ცხინვალის რეგიონის ადმინისტრაციულ საზღვარს. სოფელ ატოში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრმა ქეთევან ციხალაშვილმა ჟურნალისტების მიერ დასმულ კითხვაზე, თუ რატომ არ ჩადის საოკუპაციო ხაზთან, უპასუხა, რომ ის ამრიგყოფებოდა თბილისში და მისი თანამშრომლები აქტიურად იმყოფებიან საოკუპაციო ხაზთან. რაც შეეხება საპარლამენტო უმრავლესობას, ისინი ამბობენ, რომ მათი პოზიცია არის ერთიანი და მნიშვნელოვანია, რომ ამ პროცესში აქტიურად იყვნენ ჩართულნი საერთაშორისო თანამეგობრობა. მე შეგახსენებთ, რომ რუსმა ოკუპანტებმა 11 თვის წინ დაწყებული საზღვრის გავლების პროცესი 2 დღის წინ განაახლეს. ინაც არციძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. და სულ რამდენიმე წუთის წინ ცნობილი გახდა, რომ სასამართლომ წარმოებაში მიიღო რუსთაველის დამფუძნებლების ჯარჯი აქიმიძის და დავით დვალის სარჩელი. ჯარჯი აქიმიძის თქმით, სადაო 60%-იან წილს ყადაღა დაედო. ამ და სხვა თემებზე ვრცლად პირველ საათზე მოგიყვებით, ახლა კი ისევ ნინო არაზაშვილს უბრუნდებით. მადლობა ეთუნა, პირველზე გადმოვერთვებით. ახლა მინდა შემოგთავაზოთ ჩვენი უახლესი ისტორია ძველი გაზეთებზე დაყრდნობით. ქალაქში სამოთხისებური სურნელი ტრიალებსო წერდნენ 1914 წელს. გაზეთ იმერეთში საუბარია საშემოდგომო ბაზრობებზე და ღონისძიებებზე, რომლებიც ოქტომბერში ქუთაისში იმართებოდა. დასავლეთის სხვადასხვა სოფლებიდან დიდი რაოდენობის საშემოდგომო ნობათი ჩამოქონდათ და ქუჩაშიც უამრავი ადამიანი იყრიდა თავს. 105 წლის წინანდელი გაზეთი გვატყობინებს. ქუთაისის ბაზარზე სოფლებიდან ურმით ყურძენი უკვე შემოდის. საშემოდგომო ორმტრიალი რამდენიმე კვირას გასტანს ჩვენს ქალაქში. მოედანზევე დადუღდება ბადაგი, ამოევლება ჩურჩხელა და დაგემოვნდება გასული წლების ღვინო. ციტატის დასასრული. ასევე საგულისხმოა ისიც, რომ ბაზრობის დასასრულს ორგანიზებას უწევდნენ სავაჭრო ადგილების დასუფთავებას და ამაზეც წინასწარ აფრთხილებს ვაჭრებს გაზეთი. 1903 წელს დრამატურგიული საზოგადოების დასი ქართულ თეატრში დგამდა ახალ პიესას სახელად გრიგალი და ამას გაზეთი ცნობის ფურცელი რამდენიმე დღით ადრე აანონსებს. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენთვის თავარი არა თვითონ ამბავი, არამედ განცხადების ბოლოს გაკეთებული მინაწერია, სადაც მაყურებელს მოუწოდებენ სწორად განსაზღვრონ ტაშის დაკვრის დრო. აი ნახოთ ახლა ამონარიდი. თეატრის გამგეობა უმორჩილესად სთხოვს მაყურებელს პიესის მოქმედების დროს ტაშს ნუ დაუკრავენ. და ნუ გამოიწვევენ ხოლმე მსახიობთ
რადგან უდროვო დროს მოქმედების შეწყვეტა პიესას ახდენს და მსახიობთაც აკრძალული აქვთ მოქმედების დასრულებამდე როლიდან გამოსვლა თავის დასაკრავად. სინამდვილეში თავის დაკვრის გარეშე შესაძლებელია მიიღოს აპლოდისმენტები. ვივარაუდოთ, რომ მე-20 საუკუნის დასაწყისში მსახიობებს არ ამზადებდნენ ასეთი წყვეტისა და გაგრძელებისთვის, იმიტომ რომ არაადეკვატურ დროს აპლოდისმენტებისთვის აუდიტორიის დადანაშაულება უფრო მიჭირს პირადად. ჩვენს დროში ასეთი აპლოდისმენტები სპექტაკლებზე აღარ იზღუდება და ხშირად თავად რეჟისორი აშკარად ცდილობს შუა წარმოდგენაში გამოიწვიოს ხოლმე. ხო, ეს მაყურებლის ოვაცია ჩვენს მოგვეხსენება. ლამაზი ქალების გადაშენება ასე იწყება 1898 წელს გაზეთ ცნობის ფურცელში გამოქვეყნებული ვრცელი სტატია, სადაც საუბარია მე-19 საუკუნის ქალებში დამკვიდრებულ ვიზუალურ სტანდარტებზე. ჩაცმაზე, მაკიაჟსა და სხვა ტენდენციებზე. სტატიის ავტორის სიახლეებს აპრობლემებს ამ ხრივ და ვნახოთ რა წერდნენ გაზეთში. მწერალ ქალის შჩაბელსკის აზრით, ლამაზი ქალები მალე გადაშენდებიან. ქალის სხეულიო ამბობს იგი, დასახიჩრებულია კორსეტით, რომელსაც რამდენიმე თაობა ხმარობს. ქალის სილამაზე ჩვენს დროში შექმნილია მკერვალთა, თმის ოსტატთა და სახის მღებავთა ჭკუაზე. ჯანსაღი გარეგნობა და ნამდვილი მოყვანილობის სიმშვენე არ ფასდება. წერს მე-19 საუკუნის მიწურულს გაზეთი. სხვათა შორის მსგავსი ტიპის ტენდენცია სწორედ დღესაა აქტუალური, ხო, როცა სამოდელო სფეროში ბოლო პერიოდი აქტიურად უპირისპირდებიან აი სილამაზის ამ დამკვიდრებულ სტანდარტებს და ცდილობენ წინ ერთგვარი ინდივიდუალურობა წამოსწიონ. ამ სტიგმების დარღვევებზეა ქართულ გაზეთში საუბარი ჯერ კიდევ 121 წლის წინ. ამიტომაც ვინტერესდებით ძველი გაზეთებით, ჩვენ ამის ყოველდღიურ საშუალებას გვაძლევს ეროვნული ბიბლიოთეკა და მისი პროექტი ციფრული მატიანი. ახლა კი ბაჩივალიშვილი გვერდდება. კიდევ ერთხელ მოგესალმებით მეგობრებო. ახლა მოლოდინი დასრულდა და ორშაბათის სისულელე. მაგრამ მატყობინებენ რომ ამის დრო არ გვაქვს. მოკლედ, გადავიდეთ პირდაპირ საქმეზე. წარსულზე გამახსენდა და ხარებად როგორ გიეცა წარსულისთვის ჩავრთე ამ ყველაფერში. მოკლედ, შარშან მოხდა ასეთი ინციდენტი, რომელსაც ახლა განახებთ, მაგრამ კვლავ აქტუალური გახდა, როცა დაიდო ვიდეო საიტზე 9gag. მოკლედ, რა მოხდა? ახლავე არ გიხსნით. ამერიკის შეერთებულ შტატებში, მილუოკეში, კერძოდ, იპოვეს ჩანთა დაგდებული ქუჩაში, მიტოვებული ჩანთა და ერთ-ერთ მაღაზიის მეპატრონეს ეგონა, რომ ეს იყო ბომბი. და შეატყობინა პოლიციას. მივიდა პოლიცია, ტელევიზიებმა გააშუქეს ეს ამბავი და ეს ველოსიპედისტი დაახტა თავის ველოსიპედს, გაექანა ამ ადგილისკენ, მივარდა რომ გადაერჩინა ხალხი, ჩანთა აიღო, მიუხვდი მაშინვეო რომ ბომბი არიდო ჩანთაშიო, გაჩხრეკა დაიწყო და ამ დროს დაინახეს პოლიციელებმა რომ ეს ამ ჩანთას რაღაცებს უშვება, გაექანენ და დააგდეს და დააკავეს. ახლა ეს ყველაფერი ხუმრობად იყოს, მაგრამ ეს ადამიანი სინამდვილეში თვლიდა რომ გმირობას ჩადიოდა და მართლა ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. რადგან გაასამართლეს, იმიტომ რომ არ დაემორჩილა პოლიციას, მაგრამ ამის ისტორია იყო ასეთი, რომ ტელევიზორში რაღაც რო უყურებო, არ შემიძლია რეაქცია რო არ მოვახდინო და მას უნდოდა რომ გმირი ყოფილიყო. რომ გადაერჩინა ვინმე ადამიანი სიტყვაზე მართლა თუ ბომბი იქნებოდა, მას გადაწყვეტილი ჰქონდა რომ ველოსიპედით გაქანებულიყო და მდინარეში გადაეგდო ეს ჩანთა. და ასეთ თავგანწირვაზე მიდიოდა ეს ადამიანი უბრალოდ იმით რომ ტელევიზორში ნახა ასეთი ამბავი. მისასალმებელია ჩემი აზრით და საწყალი გაასამართლეს, მაგრამ კარგად არის ახლა ყველაფერი. ხო, მაგრამ რაღაცა გამნაღველი ალბათ ჯობია რომ ჯობია რომ ნამდვილად გამნაღველს ვაცადოთ მუშაობა. დინარაშიც ხო, რა ვიცი. მოდი გავიდეთ ახლა რეკლამაზე, ვიდრე ჩვენს უსაფრთხოებაზე ვისაუბრებთ ახალ კანონ პროექტზე დაყრდნობით რამდენიმე წუთში ტელეპირებზე.
პირდაპირ ეთერში ვაგრძელებთ. ბუნებრივი გაზის გაყვანილობის შემოწმება სავალდებულო ხდება. რაც ცვლილებები შედის კანონში და აგვარიდებს თუ არა უბედურ შემთხვევებს ახალი რეგულაციები. ვინ გადაიხდის გაზ გაყვანილობის შემოწმებისთვის თანხას და ვის რამდენად უღირს სიცოცხლე კუსტარული მოწყობილობების იმედად. ჩვენი სპეციალური რეპორტაჟი. საფეთქება გამთენისას მოხდა და ყოველს გვეძინა ოჯახში მე და დედა ჩემი ვიყავით. ამ დროს მშობლების სახლში არ იმყოფებოდნენ, სხვაგან იყვნენ წასულები. გვეძინა და რა თქმა უნდა აფეთქების ხმამ გაგვაღვიძა. ბაკო აბუთიძე ერთ-ერთია, რომელიც გურამიშვილის გამზირზე კორპუსის აფეთქებისას დაშავდა. შემთხვევის შედეგად არავინ გარდაცვლილა, თუმცა საცხოვრებელი კორპუსი მნიშვნელოვნად დაზიანდა. ამ დრომდე 200-ზე მეტი ადამიანია ევაკუირებული. აფეთქების მიზეზებს კი შესაბამისი ორგანოები იძლევა. მე ზოგადად რაც გავიღვიძე და რაც დავინახეთ, ერთ-ერთი ის იყო, რომ აფეთქებისგან ნაშალი მასალა მოდიოდა და ძალიან დიდი დაკვამლიანება იყო. და მანუ შევეცადე გამოსვლას ოთახიდან და როდესაც უკვე გასასვლელ კარებთან მივედი რომ გამეღო, ის უკვე ჩაკეტილი იყო, ვეღარ მოვახერხე იქიდან გამოსვლა. საძინებელს შორის შევიხედე, ზოგადად ჩავარდნილი იყო იატაკი და საწოლიც ქვემოთ იყო ჩატანილი მეოთხე სართულზე. და ნუ ფიზიკურად ეიდა ჩემი რო გადამერჩინა და მეპოვა, ჩავედი მეოთხე სართულზე, იქ ნანგრევებში ვეცადე მის მოძებნას, თუმცა იქ ვერ ვიპოვე. და ნუ როდესაც გარეთ გამოვედი, შემდეგ კორპუსიდან იქ ვნახე ქვემოთ შევხვდით ერთმანეთს, დაშავებული იყო, შემდეგ ის საავადმყოფოში გადაიყვანეს. და აღენიშნება ტვინის შერყევა, მსუბუქი, მოტეხილობა და მჭრელობები. შესაძლო საფრთხეების რისკების ცოდნის და არაერთი გაფრთხილების მიუხედავად ნაზი დობაძიშვილი თვითნებურად რთავდა გაზის გადაკეტილ მილებს. სახლში, სადაც ის დედასთან და მცირეწლოვან შვილთან ერთად ქირით ცხოვრობს, დღეს წყლის გამათბობლის გარეშე დარჩა. თბილისი ენერგიის თანამშრომლებმა დარღვეული ნორმების გამო მოწყობილობა მოხსნეს. ვალდებულია მეპატრონე, რომ ეს ყველაფერი მოგიწესრიგოს და გააკეთოს რაც საჭიროა ბინაში. ამიტომ დაურეკე უთხარი, რომ კანონკო ჩამიხსნეს ხსებიდან, იმიტომ რომ არის ღიაცვის კანონიანი, რომელიც სიცოცხლისთვის არის საშიში, ან მოგწამლოს, ან მოგლოს. მოვიდნენ გაზიდან გაგვაფრთხილეს. სამჯერ, ოთხჯერ. გაფრთხილება მოგცეს, რომ ეს გუდავს და არ შეიძლება ამის მოხმარება და სასწრაფოდ უნდა შეიცვალოს. გაგვითიშეს, დაგვიპლომბეს კანონკა. მაგრამ ჩვენ გავახსენით. იმის გამო, რომ ცხელიწარი ჭირდებოდა ბავშვების გამო. ეს სახლია. ეს ხო? კი. გამარჯობა, შეიძლება ხო? ახლა თანახმად. გასული წლის მონაცემებით 69,000 აბონენტს სახლში კუსტარულად ან და თვითნებურად დამონტაჟებული გამათბობელი ჰქონდა. შესაბამისად ხშირია ბუნებრივი აირის გაჟონვის დაგროვებისა და აფეთქების ფაქტებიც. სწორედ ამიტომ სახელმწიფომ ახალი კანონპროექტი შეიმუშავა. 1 ნოემბრიდან რეგულაციები გამკაცრდება. შაშანი იყო აღმოჩენილი ეს დანადგარი ჩართულ მდგომარეობაში, რომელზეც ჩვენ შევწყვეტ მიწოდება, ასევე ჩაუტარდა მომხმარებელს ინსტრუქტორში, რომ ამ დანადგარის გამოყენება ამ ფორმით არ შეიძლებოდა. ეხლა დღეს მოვედით, უკვე ხედავთ, რომ იგივე ამ დანადგარის გამოყენება ხდება მიერთებულია თვითნებურად ქსელზე. გამწოვი მიერთებულია სავენტილაციო არხზე, რაც თავისთავად საფრთხეს ქმნის, რომ CO-ს დაგროვების შემთხვევაში მოწამვლა მოხდეს არა მარტო ამ ბინაში, არამედ მეზობლებიც შეიძლება დააზიანოს. კიდევ ერთხელ აუხსნით ჩვენს მომხმარებლებს, რა საფრთხეს წარმოადგენს ამ ტიპის წყალგამაცხელებელი, ეს არის ღიაწვის კამერით წყალგამაცხელებელი. ეს არ არის განკუთვნილი შიდა ეს ვთქვათ ფართებში სივრცეში მოხმარებისთვის. აი ამ დანადგარებს გვერდებზე აქვთ ეს ვთქვათ ცხაურები. ეს დანადგარები ჟანგბადს მოიხმარდნენ წვისთვის, ანუ ჟანგბადს გამოიყენებენ შიდა სივრციდან. და როდესაც ჟანგბადი ამოიწურება, ესე ვთქვათ, იწყება არასრული წვა, როდესაც გამოიყოფა ხოთავი აირი, CO, ცნობილი, რომელიც ძალიან მცირე დოზისაც არის სასიკვდილო. გამეორებით აღმოჩენის შემთხვევაში ჩვენ ვალდებულები ვართ მიწოდება საერთოდ შევუწყოთ მომხმარებელს. სამწუხაროდ გვაქვს შემთხვევები მომხმარებლების მიერ მესამეჯერ
მიერთება თვითნებურად. თუ საცხოვრებელ ადგილას არსებული გაზდანადგარის ექსპლუატაცია დაუშვებელია და მომხმარებელი უარს აცხადებს მის დაუყოვნებლივ დემონტაჟზე და აშკარაა თვითნებური სარგებლობა, ასეთ შემთხვევაში გაზგამანაწილებელი კომპანიის თანამშრომელი ვალდებული იქნება პოლიციას აცნობას. საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებები ასევე ფულად ჯარიმებსაც ითვალისწინებს. ფიზიკური პირი 50 ლარით, ხოლო იურიდიული პირი 500 ლარით დაჯარიმდება. ფულადი სანქციების ამოქმედება 2021 წლიდანაა ნავარაუდები. თითოეული პრევენცირებული ესკოთ შემთხვევა არ უდრის ჩვენთვის გადარჩენის სიცოცხლეს. გაზმომარაგების კომპანიაში ზამთრის სეზონის მოახლოებასთან ერთად მოსახლეობის სარებიც მატულობს. კომპანია ვალდებულია ადგილზე შემოწმებაზე მისვლისას შეაკეთოს ან საჭირო რეკომენდაციები გასცეს. გამარჯობა, თბილისი ენერგიის სამზარეულოში ვიძენით? კი, აქ სამზარეულოში ვიძენით საშნელის უნდა უცბად ისე ქვაბი მიკერხებში აგერ ჩავაგდებ. ცენტრალური გათბობის ბორტთან არის ვესტერნული გადაცემა, საიდანაც ხშირედი ჯონავდა გაზი. ჩვენს მიერ დაიშალა შეკეთდა. ვიგძენის, კვეთრისული ვიგძენის სამზარეულოში და ცოტა შეფშინდე და მაშინვე გამოგუწახე. გაზი გამორჩა და გავაღე ესენი ფანჯრები. გასული წლის მონაცემების მიხედვით თბილისში ბუნებრივი აირით 100 ადამიანი მოიწამლა. 27 კი გარდაიცვალა. სწორედ ამიტომ დღის წესრიგში ახალი კანონპროექტის მიღება დადგა, რომლის მიზანი მომხმარებელთა მიერ გაუმართავი შიდა ქსელის ექსპლუატაციით გამოწვეული უბედური შემთხვევების თავიდან აცილებაა. თემას შვიდ სტუმრებთან ერთად თბილისი ენერგიის ტექნიკური დირექტორის მოადგილე გიორგი ლეფსვერიძე შემოგვიერთდა უკვე. ბატონო გიორგი, მადლობა ამ საილუსტრაციო მასალისთვის, რომელიც წარმოგვიდგინეთ, სადაც ჩანს რეალურად ზუსტად ის დანადგარები, რომელსაც შეიძლება მოყვეს სავალალო შედეგები. ძირითადად რა უბნებში ამონტაჟებენ ამას? თქვენ ვიცი რომ ამ ტენდენციას გრძნობთ თქვენი დაკვირვებით და მონიტორინგით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებლებს. ჩვენ საილუსტრაციო წარმოგიდგინეთ ღია წვის კამერიანი დანადგარები, რომლებიც იწვევენ CO2 ინტოქსიკაციას, თუ არის განთავსებული დახურულ სივრცეში აღნიშნული დანადგარები, იწვევენ შემდგომ CO2 ინტოქსიკაციას და გარდაცვალების შემთხვევები, როგორც აღინიშნა თქვენ სიუჟეტში, წერს უკვე 24 ადამიანია გარდაცვლილი და უამრავი მოწამლული აღნიშნული დანადგარების გამოყენებით. ეს არის გამათბობლები, ეს არის როგორც წყლის გამაცხელებლები, აგრეთვე გამათბობლები, რა თქმა უნდა, ეს არის ღია წვის კამერიანი, ანუ არსებობს ორი ტიპის დანადგარი, ეს არის ღია წვის კამერიანი, რომელიც სათავსოდან იღებს ჟანგბადს, რათა ცეცხლი, ანუ გაზი აინთოს და ენტოს სრული წვით, სრული წვა მოხდეს და არსებობს დახურული წვის კამერიანი დანადგარები, რომლებიც გარედან იღებს საწვავად ჟანგბადს და გარეთვე გატყოცნის ნამწვს. შესაბამისად, ღია წვის კამერიანი დანადგარის მოქმედების პრინციპი არის შემდეგი, რომ ის, როდესაც დახურულ სივრცეში ჟანგბადს გაცლით, ასე ვთქვათ, სამზარეულოდან, საძინებელი ოთახიდან, იქნება თუ მოსვენებელი ოთახიდან, შემდეგ ეს ჟანგბადი იშვიათდება და უკვე წვა გადადის არასრულ წვაში. ანუ ცეცხლი ანთია, თქვენ მაყურებლებისთვის გასაგებ ენაზე აუხსნა, ცეცხლი ანთია და წვა გადადის არასრულ წვაში. სწორედ არასრული წვის პროდუქტია უკვე ნახშირჟანგი CO, რომელიც აი მე მინდა გითხრათ ერთი მარტივი მაგალითი 1% დაგროვება დახურულ სივრცეში, როდესაც 1% არის CO და 99% რა თქმა უნდა არის ჟანგბადი, იწვევს ნებისმიერი ჯანმრთელობის მქონე ადამიანის გარდაცვალებას და მძიმე ინტოქსიკაციას 2-3 წუთში. შესაბამისად, ეს არის ძლიერ მომწავლელი გაზი, რომელსაც ზუსტად იწვევს ამ ტიპის დანადგარები. მე მინდა გასარჩევადაც თქვენ მაყურებელს უთხრა შემდეგი. მარტივი გასარჩევია დანადგარს, აი აქ არის წარმოდგენილი ავიღებ თუ შეიძლება დანადგარს თქვენ სახში არსებულ დანადგარს, ოდესაც ეხლა ამ სიუჟეტის მსვლელობის შემდგომ შევლენ თქვენი მაყურებლები და შეხედავენ მათ სახში არსებულ ან გამათბობელს, ან წყალგამაცხებელს და გვერდებში აქვს ესეთი ტიპის ჭრილები,
ეს დანადგარი არის სასტიკად აკრძალული დახურულ სივრცეში გამოსაყენებლად. თუ ნებისმიერ თქვენ მაყურებელს და ჩვენ აბონენტს აღნიშნული ტიპის დანადგარი უყენია დამონტაჟებული აქვს ან სამზარეულოში ან გამათბობელი ასე ვთქვათ, სადაც არის დამონტაჟებული, მაგას მნიშვნელობა არ აქვს, დახურული სივრცე არ უნდა იყოს, ის არის სასტიკად აკრძალული. მარტო შარშან ჩვენმა კომპანიამ თბილისი ენერჯიმ აღნიშნული ტიპის დანადგარები თბილისში ჩაჭრა 65800 ცალი. ეს უზარმაზარი ციფრი, ანუ 65800 ოჯახი იყო საფრთხის ქვეშ, მარტივად რომ ვთქვათ. აი, ეხლა თქვენი დაკვირვებით ჩაჭრა ნიშნავს რას? ანუ შეუწყვიტა გაზმომარაგება კონკრეტულად ამ დანადგარიდან კონკრეტულად იმ დანადგარებს, რომლებიც თვითნებურად და არასწორად არის დამონტაჟებული დღეს მოქმედ რეგულაციებთან მიმართებით. ამის შემდეგ რა ხდება? მობრძანდით, გთხოვთ ჩვენ შემოგვიერთდა თქვენი სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსით თბილისი ენერჯიდან მელანო მაისურაძე, მადლობა მოგზაურობისთვის. ამის მერე რა ხდება? აკონტროლებთ თქვათ რამდენად თვითნებურად შეიძლება აღადგინოს ეს გაზმომარაგება ამ დანადგარებამდე, თქვათ კონკრეტულად ამ ოჯახის დღეს მოქმედი რეგულაციებით ჩვენი კომპანია თბილისი ენერჯი და არა მარტო ჩვენი კომპანია, მთელი საქართველოს მასშტაბით მოქმედებს, რა თქმა უნდა, აღნიშნული რეგულაცია. ვალდებულები ვართ წელიწადში ერთხელ 1 მარტიდან 1 მარტამდე მე კანონს ციტირებ, შევიდეთ ნებისმიერი ჩვენი გაზის მომხმარებლის ბინაში და შემოვაწოთ სწორედ ის, რაც მე თავში ვისაუბრე, რამდენად სწორად არის დამონტაჟებული დანადგარები და რამდენად შეესაბამება აღნიშნული დანადგარების მონტაჟი დღეს საქართველოში მოქმედ ნორმებს და წესებს. თქვენი დაკვირვებით, აი, არ ვიცი, ხა ეს ერთწლიანი ინტერვალი მეჩვენება ყველას გვეჩვენება და ვიცით, რომ ძალიან დიდია. თქვენი დაკვირვებით თვითნებურად რამდენად აერთებენ ისევ ამ დანადგარებს ქსელზე? აღნიშნულთან შედარებით მინდა გითხრათ, ან რა წინააღმდეგობა ჩდება ესე დროს, თქვათ, ადვილად გიშვებენ ოჯახში ის, რაც თქვენ აუგზავნეთ ჩაჭერით, მაინც რომ თვითნებურად ხდება მიერთება. რა თქმა უნდა, წინააღმდეგობის ფაქტებიც გვაქვს, რა თქმა უნდა, ეს გამორიცხული არ არის. დაახლოებით 50% სტატისტიკიდან გამომდინარე, როდესაც ჩვენ ხელმეორედ ვამოწმებთ ჩვენ აბონენტებს, ჩვენ კომპანიას მიღებული აქვს აღნიშნული გადაწყვეტილება და კანონით კი გვევალება წელიწადში ერთხელ შევავოწოთ, ამას ვერ გავექცევით, მაგრამ სამიზნე აბონენტები, რომლებიც აი ერთხელ ორჯერ შემჩნეულები ყავს, რომ თვითნებურად ისევ მიაერთეს აღნიშნული დანადგარი, ჩვენ რიგარეში, ასე ვთქვათ, ვამოწმებთ აღნიშნულ აბონენტებს და ნუ სავალალო სტატისტიკა გვაქვს. დაახლოებით 100 ჩაჭრილი დანადგარი და როდესაც ჩვენმა სპეციალისტებმა მისცეს შესაბამისი რეკომენდაცია ჩვენ აბონენტს, მისცეს შესაბამისი მითითება ჩაჭრეს აღნიშნული დანადგარი 100 ოჯახიდან 40 და აუხსნეს თუ რას ხელა საფრთხის შემცველია არა მარტო თავისთვის, არამედ სამეზობლოსთვის, ეს მარტო თავის თავს არ უქმნის საფრთხეს, მთელ სამეზობლოს უქმნის ალბათ დამეთანხმებით, ხო საფრთხეს 100 ჩაჭრილი დანადგარიდან დღესდღეობით 50 ისევ ხდება დაერთებული. საშუალოდ აი სავალალო სტატისტიკაა ჩემი აზრით, ალბათ რომ ნახევარი, მინიმუმ ნახევარი ისევ აერთებს, ყურად არ იღებს არანაირ მითითებას, ისევ აერთებს ამ დანადგარს და განაგზობს ამ არასწორად დამონტაჟებული საფრთხის შემცველი დანადგარით ისევ ექსპლუატაციას. რა წინააღმდეგობის შემთხვევები გახსენდებათ, ელანო? აი ესე დროს თქვა, კარს არ აღებენ, არ გიშვებენ, თუ პირიქით არაუშავს შევაერთე და არ დავფიქრდი იმაზე. რა მაგალითები გვაქვს მედიაში დღეს უკვე, ხო, ეს ხო ძალიან ისე ხმაურით ვრცელდება ყოველთვის. წინააღმდეგობები სამწუხაროდ გვაქვს მოქალაქეებისგან. ეს შემთხვევა, რაზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, არის ერთ-ერთი შემთხვევა, როცა მომხმარებელი ყოველთვის მართალი სამწუხაროდ არ არის. და კომპანიასაც ურჩევნია მოცემულ მომენტში დატოვოს მომხმარებელი უკმაყოფილოდ, მაგრამ ამავდროულად ჩათვალოს, რომ შესაბამისი მომსახურება გაუწია მას. გიორგი მახსენა უკვე შთამბეჭდავი ციფრი დაასახელა გასული წლის სტატისტიკის. პირველი მარტიდან 6 ოქტომბრამდე კომპანიას კიდევ უკვე ჩახსნილი აქვს 22516 მსგავსი აკრძალული ტიპის დანადგარი. ასევე გამოიკვეთა უბნები, სადაც მინიმუმ ერთხელ მაინც დაფიქსირდა მსგავსი ტიპის შემთხვევები და განმეორებით შემთხვევები, სადაც ყველაზე მეტად ფიქსირდება ეს არის ვიცით უკვე რომ არის ისანი, სამგორი, ვაზისუბანი, ჩუღურეთი, გლდანი, სანზონა, სადაც მოქალაქეები მიუხედავად ერთხელ მიღებული ზომებისა, მიუხედავად ჩვენი სპეციალისტების რეკომენდაციებისა, განმეორებით აერთებენ დანადგარს. რატომ მაინდა-მაინც ამ უბნებში? სავარაუდოდ ესე გამოკვეთილად ალბათ ძნელი ამაზე საუბარი. ალბათ პროცენტული წილი, სადაც ყველაზე მაღალია ესეთი დანადგარების მიერთების
მიუხედავად წელით ალბათ ამაზე დიდი მოდის. და საინტერესოა ხოლმე თქვენ კადრშიც ხედავთ გიორგიმაც ისაუბრა ამაზე, როდესაც თქვათ მსგავსი ტიპის არ ვიცი რამდენად აიღებს კადრი კამერა ამას, მსგავსი ტიპის დანადგარს ჩავხსნით მოქალაქესთან და ესეთი მოქალაქე გვირეკავს და ისევ სამწუხაროდ ჩვენს მიმართ აქვს ხოლმე აგრესია. ჩვენ აქ ერთადერთი რაღაც გვრჩება, რომ მაქსიმალური ინფორმირება მოვახდინოთ მათი, რა შესაძლო შედეგები შეიძლება დადგეს თუ ამ ტიპის დანადგარის მოხმარებას განვაგრძობთ ფაქტში, მათთვისაც საშიშია, გარშემომყოფებისთვისაც საშიშია და გავწიოთ რეკომენდაციები. თუ მომხმარებელს აქვს კითხვები, რა უნდა გააკეთოს, დაუფიქსირეს დარღვევა, შეუწყვეტეს გაზმომარაგება ჩაუხსნეს ქსელიდან. 2-40-40-04 საათის განმავლობაში მუშაობს მათი კითხვებზე პასუხის გაცემისთვის. ჩავინიშნავთ, განმეორებით მილად გადავამოწმებთ, განმეორებით გავუწევთ კონსულტაციას ადგილზე. ანუ მათთან კომუნიკაციის პრობლემა ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ ყოველთვის გახსნილები ვართ და მზად ვართ რომ მომემსახუროთ. ახალი კანონ პროექტი, რომელზეც მედიაშიც უკვე ისაუბრეს ეკონომიკის სამინისტროსა და სემეკის მიერ ერთობლივად შექმნილი. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლება ამ კანონ პროექტის განხილვა დააჩქაროს გუშინ წინდელმა მოვლენამ? და რას მოუტანს ძალიან კონკრეტულად რო გითხრათ, ვთქვათ, დაცულობის თვალსაზრისით ეს მომხმარებელს? ჩვენ რამდენადაც გაცნობილები ვართ, რა თქმა უნდა, და ერთად მუშაობდით ძალიან ბევრ საკითხთან დაკავშირებით, ან კანონ პროექტთან დაკავშირებით, ზოგიერთ მუხლებთანში ჩვენც ვიყავით ჩართულები, როდესაც განიხილებოდა. ჩვენი კომპანიის აზრით და უშუალოდ ჩემი აზრითაც აღნიშნული კანონ პროექტის დამტკიცება, როგორც კი დამტკიცდება და შემოვა უკვე ძალაში და განხორციელებას ჩვენც დავიწყებთ და ყველა განაწილების ლიცენზიატი უკვე მუშაობას დავიწყებთ, გავაგრძელებთ, ასე ვთქვათ, აღნიშნული კანონ პროექტის მიხედვით, ეს მინიმუმამდე დაიყვანს რისკს. რა თქმა უნდა, კიდევ არის ჩვენი მოსაზრება უშუალოდ რამაც შეიძლება გარკვეულწილად საერთოდ მოხსნას, ან ერთეული შემთხვევები ხარ დაზღვეულები არაფრისგან არ ვართ, ეს არის ძალიან მარტივი თემა, ეს არის უბრალოდ ვისარგებლეთ თქვენი ეთერით და გავაჟღერებ აფეთქების საწინააღმდეგო რისკის მინიმუმამდე დაყვანა, ეს არის დეტექტორები, ძალიან მარტივად აზღვევს, ასე ვთქვათ, და პრევენციას აკეთებს. ნების ყველა ბინა უნდა იყოს დავალდებულებული, ასე ვთქვათ, კანონის მიერ, რომ ყველა ბინაში უნდა იყოს გაზის გაჟონის დეტექტორი, აღჭურვილი უნდა იყოს ყველა ნებისმიერი გაზის მომხმარებელი და საკანონმდებლო დონეზე უნდა აიკრძალოს ღიაწვის, აი თავში რაც ვილაპარაკეთ ჩვენ, ღიაწვის კამერიანი დანადგარები გამოყენება სახში და გამოყენება, ანუ დახურულ სივრცეში. ეს ორი ცვლილება თუ შევა და ეს ორი ცვლილება თუ განხორციელდება, რომ ყველა მობინადრე და ყველა ორგანიზაცია ვალდებული იქნება, რომელიც გამოიყენებს გაზს და მოიხმარს გაზს, გასათმობად იქნება თუ ასე შემდეგ, ვალდებული იქნება დააყვანოს გაზის გაჟონის დეტექტორი დამონტაჟდეს და ღიაწვის კამერიანი დანადგარები თუ აიგრძალება დახურულ სივრცეში გამოყენება ღიაწვის კამერიანი დანადგარების, ჩვენი კომპანიის აზრით, უშუალოდ ჩემი აზრითაც არსებული მინიმუმამდე დაიყვანს უბედური შემთხვევების რისკი. მაგრამ აქ ერთი თემა არის, რომ ამ შემოწმებას და მონიტორინგს რეალურად მოყვება ის, რომ ყველა ოჯახმა, ყველა ბინის ფლობელმა, რომელიც მოიხმარს გაზს, ვალდებული იქნება, რომ გადაიხადოს სპეციალური გადასახადი იმისთვის, რომ მასთან შევიდნენ და შეამოწმონ. როგორ ფიქრობთ, აი, ვთქვათ, ეს დამატებითი ბიუჯეტის გამოყოფა, როდესაც ელემენტარულ რეკომენდაციას, ვთქვათ, არ თუ ვერ ითვალისწინებს, ვთქვათ, მომხმარებელი. როგორ ფიქრობთ, ხომ არ იქნება პირიქით შემაფერხებელი იმისა, რომ შესაძლოა აი ეს მონიტორინგი ვერ გაიმართოს? ისეს რო ყოფილად როგორი იმედიც აქვს კანონს. ამიტომ გვინდა რომ ჩვენ საინფორმაციო კამპანიას იმიტომ ვაწარმოებთ, რომ გვინდა გავაგებინოთ მომხმარებელს, ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე ამ კუთხით იქნებ ეკონომია არ გავაკეთოთ. იმიტომ რომ ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე პრიორიტეტული ეს საკითხია. თანხასთან იქნება დაკავშირებული ჯერჯერობით ამ ინფორმაცია არის. პროექტი არის, ჯერ წინასწარ არ ვიცით. ჩვენ ვაგრძელებთ ყოველდღიურ რეჟიმში ჩვენი აბონენტების შემოწმებას, ეს არ წყდება, უწყვეტი რეჟიმია, ანუ წლიდან წლამდე. ამ კანონმა შეიძლება მოგეხმაროთ კიდევ იმაში, რომ წინააღმდეგობის გამწევებისთვის სპეციალურად მოხდეს უკვე ჩართვა პოლიციის, ხო? ჩვენი ვალდებულება იქნება, რომ მივმართოთ შესაბამის ორგანოებს ამ შემთხვევაში პოლიციას, ოდესაც მომბინადრის მხრიდან თუ ჩვენ აღმოვაჩენთ მის ბინაში სიცოცხლისთვის საფრთხის შეუქმნელ დანადგარს და წინააღმდეგობას გაგვიწევს, ჩვენი ვალდებულება იქნება. და იქნება საჯარიმო სანქციებიც ამ მიმართულებით. ჯერჯერობით წინ უგაუსწრებთ მოვლენებს, ეს არის კანონ პროექტი და ჩვენზე არ არის დამოკიდებული შეიცვლება, მაგრამ
ის რომ ჩვენი ვალდებულება იქნება რომ მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს და საპატრულო პოლიციას, ოდესაც აღმოჩენილი იქნება დანადგარი, ეს რა თქმა უნდა შევაუახლოებს მომავალში ძალაში. რაც უკვე ვიცი. ამ კანონ პროექტზე დამატებით ინფორმაცია ჩვენს გადაცემაში მაყურებელს ვპირდებით აუცილებლად ან უახლოეს დღეებში თბილისი ენერგიის ტექნიკური დირექტორის მოადგილე გიორგი ლეფსორიძე, თბილისი ენერგიის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსთან მევანო მაისურაძესთან ერთად იყვნენ დღეს ჩვენთან სტუმრად. ამით ჩვენი გადაცემა სრულდება. ხვალ 12:15 წუთზე კვლავ ჩვენს არხზე შევხვდებით.